ძლიერეს ჩვენ მოვისმინეთ ბატონ დავით ერთად თუ როგორ შეფასებებს აკეთებდნენ მართველი გუნდის ლიდერები, რას ნიშნავს ეს განცხადებები და აკნინებენ თუ არა ისინი ამით საპრეზიდენტო ინსტიტუტს. მოდით დაუფასოთ ხელისუფლების წარმომადგენლებს გულწრფელობა. ბოლო დღეებში მათ შესაშური გულწრფელობით გაგვიმხილეს, რომ მათი მთავარი ამოცანაა შეარჩიონ ისეთი კანდიდატი, რომელიც იქნება სუსტი პრეზიდენტი, რომელიც ამ პოსტს არარაობად აქცევს და აი ასეთი კანდიდატის შერჩევის პროცესში არიან. ჩვენ მოვისმინეთ შესაშური გულწრფელობა მათი ფავორიტი კანდიდატი სალომე ზურაბიშვილისგანაც, რომელიც ამბობს, რომ ხალხო ტვინი გაანძრიეთო, დიახ, მე ვარ ასეთიო, რომელსაც ხალხსაც გითხრა ყველას, რომ დაამთავრეთ ეს დისკუსია და ნუ სვამთ კითხვებს, რა ხდებაო, ხელისუფლება ეძებსო ყველაზე სუსტ კანდიდატს, ანუ საკუთარ რიგებში ლიდერები რომ იყვნენ კანდიდატები, მაშინ პოსტის მნიშვნელობას ავწევდითო. ანუ მოძებნეთო ვიღაცა რიგითიო, ადამიანიო ჩვენს ქვეყანაშიო და მას დაუჭერთ ხარსო და ქალბატონი სალომეც ამბობს, რომ გაანძრიეთ ტვინიო და დაინახეთო, რომ დიახ, მე მზად ვარ, ვიყო ამ როლშიო და ამიტომ თხო ხელისუფლებას დამიჭირო მხარიო. ეს ყველაფერი გულწრფელობის იქეთ რომ არ იყოს საოცრად დამაზიანებელი ჩვენი ქვეყნის და სახელმწიფოებრიობის, მაშინ მე ვიქნებოდი ძალიან ბედნიერი, რომ ესე იგი ასეთ კონკურენტთან მიწევს ბრძოლა, ასეთ დღეშია ხელისუფლება და პრაქტიკულად ესე იგი მეც და სხვა კანდიდატებიც ვრჩებით ძალიან საინტერესო ვითარებაში. მაგრამ როდესაც ხელისუფლების წარმომადგენლები გვეუბნებიან, რომ დიახ, ჩვენ შეგნებულად ვცდილობთ ბევრი სხვადასხვა მხრიდან, რომ სახელმწიფოს მეთაურის პოზიცია, მისი როლი, მისი ფუნქცია საზოგადოებაში ძირს დავწიოთო, აი აქ ჩვენ გვაქვს საქმე სუპერ ანტისახელმწიფოებრივ ქმედებასთან. ამაზე მეტი რა შეიძლება გააფუჭოს პოლიტიკოსმა და სახელმწიფო თანამდებობის პირმა? ნაცვლად იმისა, რომ სახელმწიფოს მისი მეთაურიანად რიგითი სახელმწიფო მოხელით გათავებული, მისი ავტორიტეტის ამაღლებაზე მუშაობდეს ხალხი. ნაცვლად იმისა, რომ საქართველოს პრეზიდენტი სწორედ ამ ახალი მოდელით, ახალი პოსტი, იმიტომ რომ მანამდე ერთ ადამიანში იყო მთავრობის ხელმძღვანელობაც და სახელმწიფოს მეთაურობაც. დღეს პრემიერ-მინისტრი და სახელმწიფოს მეთაური პრეზიდენტი ხმა შეწყობილად ერთადროს შრომობდნენ ჩვენი ქვეყნის გაძლიერებისთვის, ქვეყნის გარეთაც და ქვეყნის შიგნითაც. მოსახლეობაში სახელმწიფოებრივი ეროვნული წარმატების და წინსვლის ენთუზიაზმის გამყარებაში, უამრავი მოუგარებელი საკითხის მოგვარებაში. ანუ მთავრობა და მართველი გუნდი დაინტერესებული რომ იყოს იმით, რომ მას ძლიერი ავტორიტეტული ფიგურა ყავდეს სახელმწიფოს მეთაურად, როგორც მხარდამჭერი კარგ საქმეებში, როგორც მომგვარებელი შიდა პოლიტიკური უთანხმოებების, როგორც კონსენსუსის და საზოგადოების გამთლიანების მაძებელი. ნაცვლად იმისა, რომ ამით იყვნენ დაინტერესებული, დაინტერესებული ვართ იმითიო, რომ იქ იყოსო ვინმე ისეთი უავტორიტეტო, სადმე ისე არჩეული და ისე შერჩეული და ისე გამორჩეული, რომ მის სიტყვას ფასი არ კონდესო, შესაბამისად ჩვენ ნერვები არავინ მოგვიშალოს იქედანო. ხალხო, ამ დაგვარი რა ამ ქვეყანაში, რა არ ვნახეთ 1991 წლიდან დღემდე, რა არ ვნახეთ, ამ დაგვარი არაფერი გვინახავს. აი სრული პასუხისმგებლობით გეუბნებით, არც ერთ ხელისუფლებას და სახელისუფლებო გუნდს ამისი თქმა არ უკადრია. ქმედებით ბევრს უარესი გაუკეთებია და ქმედება ერთია, მაგრამ იმდენი გააზრება მაინც ჰქონია, რომ რა შეიძლება თქვა და რა არ შეიძლება თქვა და თუ რამეს ამბობ ასეც, მაშინ რომ შეუძლებელია შენ ქონდეს პრეტენზია იმაზე, რომ ქვეყანას და სახელმწიფოს ემსახურები. მე დღეს მისვამდნენ კითხვას, რომ აი იმის გამო რომ სალომე და ასე ისე და იქნებ ოცნება ოცნების გუნდი, თქვენ ხომ არ გიჭერთ ხარს? ხალხო, რაზე მელაპარაკებით? ანუ ეს ადამიანები ღიად ამბობენ, რომ ვეძებთ ყველაზე სუსტ კანდიდატს. ჩვენი ლიდერი ვინმე რო გამოგვეჩინა, ეს ზედმეტი პატივი იქნებოდა პრეზიდენტობისთვის. გავაძლიერებდით ილუზიას პრეზიდენტის ჩარბუფლებას. ამიტომ დაკავებული ვართ იმით, რომ ვეძებთ ვინ არის სუსტიო. ჩვენივე წრის პირველხარისხოვან ლიდერებთან შედარებით, ვინმე მეორე, მესამე, მეოთხე ხარისხოვანი ადამიანი, რომელსაც ფორმალურად იქ გავამწესებთო, ასეთ ადამიანს ვეძებთო. და ეხლა მე გიჟი ვარ, რომ ვიყო დაინტერესებული ამ ხალხის მხარდაჭერით და უნდა გამიხარდეს, რომ ვაიმე, ესე იგი სპიკერმა და ვიცესპიკერმა ჩემზე გააკეთეს აქცენტი, ანუ გამომარჩიეს ქვეყანაში როგორც მეორე, მესამე ხარისხოვანი ვიღაცა, რომელიც იქნება, სადმე იჯდება თავისთვის. და ამას უნდა ვცდილობდე? სალომე ზურაბიშვილი ცდილობს ამას, თხოვა დღეს, რომ მხარი დამიჭირეთ და მზად ვარ ვიყო ასეთიო. ეს მისი არჩევანია, რაც შეეხება სასახლეებს და ვინსად უნდა იჯდეს.